Pagabarepshi, Bavshvebis Chasaritsxats, Skolamdeli Aghzrdis Saagento, Registratsiis Meore Etaps Gamoatsxadebs, Saagentos Khelmzvanelis Lia Kovziashvilis Ganzxadebit Khalakshi, Arsebul Sabavsho Baghebshi, Aris Tavisuphali Adgilebi. Khalakis Baghebshi, Elektronuli Registratsia Gaiara 1028 Bavshma. Magram aghmochnda rom ak iqo bavshobis gameoreba anu mshobelma visat survili khonda ramodenme bakhshi daregistrira bavshi shemdgom damushaveba rom mokhta khalakis bakhshi miviget 780-amde bavshi rayonis bakhshits daakhloebit 720 bavshia ise rom 1000 1050 თუ 60 ბავშვია დაახლოებით ზუსტად ვერ გეუბნებით ციფრს. შესაბამისად ჩვენ ქალაქის ბაღებში დაგვრჩა ადგილები თავისუფალი და ჩვენ გვინდა რომ მეორე ეტაპიც გამოვაცხადოთ რეგისტრაცია, სადაც იმ მშობლებს, რომლებმაც ან ვერ მოახერხეს რეგისტრაციის გავლა, ან უბრალოდ გამორჩათ, ან რაიმე სხვა შემთხვევა იყო, შეუძლიათ რომ ახლიდან გაიანონ რეგისტრაცია და იმ ადგილებზე, სადაც იმ ბაღებში, სადაც თავისუფალი ადგილი დამრჩა, ჩვენ დავაკმაყოფილებთ ყველას. რაც შეეხება სააღმზრდელო პროცესის განახლებას, ლია კოვზიაშვილის თქმით, პანდემიიდან გამომდინარე ყველა რეკომენდაცია გათვალისწინებული იქნება. ბაღებში მისულ პატარებსა და აღმზრდელებს თერმოსკრინინგი ჩაუტარდებათ. იმისათვის რომ ბავშვები მივიღოთ, ჩვენ ვცდილობთ ყველანაირი პირობა შევქმნათ იმისა, რომ უსაფრთხო გარემო შევქმნათ ჩვენ ბავშვებს. მართალია, ჯერჯერობით ოფიციალური მითითებები არ მოგსვლია, რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ის, რაც აქამდე ვიცით, ეს არის: ჰიგიენური პირობები უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული, უნდა გვქონდეს თერმოსკრინინგი, რომ თითოეული მომსვლელი ბავშვი უნდა გადამოწმდეს და თუ ვთქვათ და რაიმე შემთხვევასთან გვაქვს, ანუ სიცხესთან გვაქვს, ტემპერატურის მატებასთან გვაქვს ადგილი, ამ შემთხვევაში განმეორებითი გასინჯვა მოხდება ბავშვისა და შემდგომ უკვე ცხელების ცენტრში გადავრეკავთ, რომ შესაბამისმა ორგანოებმა იზრუნონ უკვე ასეთ ბავშვზე ან ნებისმიერ ადამიანზე. ჩვენ ველოდებით რეგულაციებს უფრო ზედმიწევნით ყველაფერი რომ შევასრულოთ, რასაც დაგვიწესებენ აი ამ რეგულაციები. შეგახსენებთ, რომ საქართველოში ბაგაბაღები კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მარტის თვეში დაიხურა, სააღმზრდელო პროცესი კი 1 ოქტომბერს განახლდება.